მოგესალმებით. დღეს მინდა გიჩვენოთ ერთ-ერთი თამაში რესურსი, რომელიც შევქმენი Wordle აპლიკაციაში და ეს რესურსი ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც საგაკვეთილო პროცესში, ასევე საშინაო დავალების სახით გავგზავნოთ მოსწავლეებს. მოგეხსენება, თამაშით სწავლება მოსწავლეებისთვის არის უფრო სახალისო და უფრო კარგად სწავლობენ ბავშვები შესასწავლ თემას. Tamașis principii არის შემდეგი: start relaxi დაჭრის დროს გამოჩნდება სიტყვა და ეს სიტყვა უნდა დავაკავშიროთ შესაბამის სურათთან. Ეს თამაში ინგლისური ენის გაკვეთილისთვის არის გათვლილი, აქ არის მოძრავი ობიექტი, რომელსაც ჩვენ ვაკონტროლებს. Არის კიდევ დამატებითი 4 ობიექტი, რომლებსაც არ უნდა დავეჯახოთ. Თუ დავეჯახეთ, მაშინ მარცხდებით. Თუმცა სიცოცხლის რაოდენობა ჩვენ თამაშის შექმნის დროს ანუ ვაფიქსირებთ, რამდენი უნდა იყოს სიცოცხლის რაოდენობა. Ეხლა ჩვენ ვეძებთ ვაშლს. Ანუ ქვემოთ სიტყვა არის ვაშლი და უნდა მივიდეთ ვაშლთან. Აქ არის ქვემოთ ვაშლი. Და როგორც კი ვაშლთან მივალთ, გადავდივართ თამაშის მეორე ნაწილზე. Ეხლა მე არასწორად ავირჩევ პასუხს მეორე ნაწილში. Ეხლა უნდა ავირჩიოთ ალუბალი, მაგრამ მე შეგნებულად არასწორს ავირჩევ, რომ ნახოთ თვითონ პროგრამა როგორ რეაგირებს არასწორ პასუხზე. Აქ არასწორი პასუხია მეგვითითა, მაგრამ ეს სიცოცხლის რაოდენობა მაქვს 2 და ამიტომ ვაგრძელებ თამაშს. Ალუბალთან უნდა მივიდე. Გადავდივართ თამაშის მესამე ნაწილში და ჩვენ უნდა მოვძებნოთ ახლა მსხალი. Ანუ როგორც ხვდებით, ეს თამაში გათვლილი არის ინგლისური ენის ლექსიკისთვის. დაწყებით კლასებში, მაგალითად, მოსწავლეები უფრო ხალისით ისწავლიან ახალ ლექსიკას. Დავასრულეთ თამაში და თამაშის ბოლოს გამოჩნდება თუ მოსწავლემ ამ შემთხვევაში მე რამდენი დრო მოანდომა დავალების შესრულებას. Ამ შემთხვევაში მე მოვანდომე წუთი და 95 წამი და მივიღე 3 ქულა. Ეს რესურსი, როგორც ხედავთ, ინგლისური ენის გაკვეთილისთვის არის გათვლილი, თუმცა ჩვენ შეგვიძლია ჩვენი გაკვეთილისთვის შევქმნათ მსგავსი რესურსი და მე ახლა მინდა გიჩვენოთ დღეს ტექნოლოგიების გაკვეთილზე, როგორ შეიძლება შევქმნათ ტექნოლოგიების გაკვეთილისთვის, როგორ შეიძლება შევქმნათ მსგავსი რესურსი. Იმისათვის რომ შევქმნათ მსგავსი აქტივობა, სამი სამართობელში უნდა ჩავწეროთ wordwall.net და შევიდეთ login relax-ზე მაუსის დაჭერით. Ჩვენ შეგვიძლია პროგრამაში შევიდეთ Google-ის ანგარიშით. Და ახალი აქტივების შესაქმნელად უნდა დავაჭიროთ create activity relax. Როგორც კი დავაჭერთ აქტივობის შექმნას, აქ გამოჩნდება მზა შაბლონები, ძალიან ბევრი შაბლონი აქვს თვითონ ამ აპლიკაციას. Აქ შეიძლება ანაგრამების გაკეთება, ასევე ქვიზების გაკეთება, დაწყვილება სიტყვების, გამოტვებული სიტყვების შევსება და ასე შემდეგ. Ხოლო ის რესურსი, რომელიც მე გიჩვენეთ, არის AIS ლაბირინთი და გავხსნი მე ახლა ამ შაბლონს. Თავდაპირველად უნდა დავარქვათ სათაური, ანუ რესურს უნდა დავარქვათ სათაური. Მე დღეს მინდა, რადგან ტექნოლოგიებში მინდა შევქმნა რესურსი, თემა მინდა ასეთი: ფაილი და ფაილთა ტიპები, ანუ ფაილების გაფართოებები. Ამიტომ დავარქვათ ამას ფაილი. ფაილი და გაფართოება. Როგორც ჩვენ ზემოთ თამაში ვნახეთ, ქვემოთ იწერებოდა თამაშის, ანუ start relax-ის ქვემოთ იყო სიტყვა და სიტყვას ვაკავშირებდი სურათთან. Ეხლა მე აქ დავწერ ფაილის ტიპს და შესაბამის სურათებს ჩავყრი. აქ სულ 6 სურათის ჩაყრის საშუალება გვაქვს და
unda შემდეგ თამაშის დროს მოსწავლე უნდა აირჩიოს სწორი ვარიანტი, ანუ ფაილის ტიპი დააკავშიროს სწორ სურათთან. Მაგალითად გრაფიკული ფაილი. Ეხლა მე აქ სურათები რო ჩავსვა, ამისთვის უნდა დავაჭირო აი ამ ნიშანს სურათის დამატებას და გამოჩნდება ასეთი სახის ფანჯარა. Სადაც პირდაპირ ჩვენ შეგვიძლია შევიტანოთ საძიებო სიტყვა და პირდაპირ მოგვიძებნის ვარიანტებს, სხვადასხვა ვარიანტებს სურათების და ავირჩიოთ ნებისმიერს. Მაგალითად ავირჩიოთ ახლა ფაილის ტიპებიდან, ან ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერი ჩავწეროთ, მაგალითად PDF ფაილ. Ავირჩიოთ აი ეს. Კიდევ დავამატოთ ახლა MP3 ფაილი. ჩავსვათ. Კიდევ მოდი გამშვები ფაილი გავუშვათ. Yes. Აქ ახლა მოდი გრაფიკული JPG. Ეს კიდე გავუშვათ. Ტექსტური ფაილი მაგალითად. Unde ar fi ce da se tim? Da, iar ti da ma tot kidev. Calitat ca va fi tot mov. Ai. Ca va fi tot aies. Modi tamași sme urinați listui sați kidev da ma tot iar ti. Dar kidevul, ma calitat, dar kidevul, paile. Ავირჩიოთ სურათები ახლა. აქ ჩვენ შეგვიძლია იგივე ფოტოები გამოვიყენოთ. TIFF ფაილი. Calitate să avertiot. Acum, zip file. Da, RT file de avertiot, ma calitate. Ecos MP3. Ეხა რა ხდება? გრაფიკულ ფაილის აქ არის 6 ვარიანტი, მაგრამ ჩვენ წინასწარ უნდა მოვწყაფოთ სწორი ვარიანტი და ჩვენ ვიცით რომ ეს არის JPG ფაილი, აი ამიტომ ამას მოვწყაფავ სწორ პასუხად. დაარქივებული ფაილის არის zip-ი და ამიტომ ამასაც მოვწყაფავ სწორ პასუხად და უკვე მზად არის და დავაჭროთ ბოლოს დანღილაქს. Ხა შეგვიძლია დავიწყოთ თამაში. Რომელ გამოჩნდა გრაფიკული ფაილი, ბავშვი ეძებს გრაფიკული ფაილის გაფართოებას, რომელია, ვიცით რომ არის ქვედა მარცხენა კუთხეში არის და გეწამოვედი უკვე. ავერჩიე სწორი პასუხი, მაგრამ გადავდივარ ახლა თამაშის მეორე ნაწილში. Დაარქივებული ფაილი ვიცი თუ არის zip გაფართოებით და ვხედავ რომ ეს არის ზედა მარჯვენა კუთხეში, ამიტომ მე თავიდან ვათვალიერებ, რომ ამ ობიექტებს არ დავეჯახო. ისე გავიდე სწორ პასუხთან. უკვე
დავასრულეთ თამაში, თქვენ შეგიძლიათ აქ 2 კი არა 3 ნაწილი და მეტი ნაწილი გააკეთოთ თამაშის და უფრო გაართულოთ. Როგორ დავაყენოთ თამაშის პარამეტრები? Ეს არის თამაშის ფონის შეცვლა. Ანუ ჩვენ ახლა აქ ვხედავთ ლაბირინთს და აქ შეგვიძლია რაღაც სხვა ფონები დავაყენოთ. Ასევე შეგვიძლია დავაყენოთ დროის მთვლელი, თაიმერი. Შეგვიძლია ეს დროის მნიშვნელობა გავზარდოთ ამ პირიქით შევამციროთ, ეს არის წუთები და წამები. Ასევე შეგვიძლია სიცოცხლე მთავარი ობიექტის, ანუ რო დავმარცხდებით ან არასწორ სიტყვას რო აერჩევს მოსწავლე, მაშინ შეგვიძლია სიცოცხლის რაოდენობა თავიდანვე დავაყენოთ დაუშვათ 4, ან უფრო მეტი, ან პირიქით 2. Უფრო შევამციროთ. Სიცოცხლის რაოდენობა. Ასევე სირთულე თამაშის შეგვიძლია უფრო სირთულე გავზარდოთ, ან პირიქით უფრო გავამარტივოთ. აი ამ ღილაკის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია ეს ვარეგულიროთ, დავაყენოთ. Მოდი ცოტა უფრო გავართულოთ. Და როდესაც ყველა მონაცემს დავაფიქსირებთ, ამის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია დავაჯროთ აი ამ ღილაკს, რომ მივიღოთ ამ აქტივობისთვის ყველა ეს ცვლილება. Da, modi თავიდან დავიწყოთ აბა თამაში. Graficul არის მარცხენა მხარეს, ხედავთ? Დაარქივებული ზეპი არის ზედა მარჯვენა მხარეს. Ამიტომ დავალ ზემოთ. Ой, ავწდი. Თამაში და ბოლოს მოსწავლემ უნდა დააფიქსიროს თავიანთი სახელი. Ანუ აი აქ ლიდერბორდზე წერია, აი აქ უნდა დავაწყაპოთ და აქ უნდა შეიყვანონ თავიანთი სახელი. Და როდესაც ყველა მოსწავლე შეიყვანს თავიანთ სახელს, აი გამოჩნდება რიგითობის მიხედვით, ვინ მორჩა უფრო პირველი, ანუ უფრო ნაკლებ დროში ვინ მოასწრო დავალების შესრულება. Და ესე გამოჩნდება პირველ ადგილზე ვინ არის მეორეზე, მესამეზე და ასე შემდეგ. Როგორ ხდება ამ ბმულის გაზიარება, ანუ მოსწავლეებს რო გავუგზავნოთ, ან კლასში რო მოსწავლეებმა ითამაშონ ეს, როგორ უნდა მივაწოდოთ ბმული? Ამისათვის ძალიან მარტივად უნდა დავაჭროთ შეარღილაქს და უნდა დავაჭროთ ფაბლიშს. Აგერ არის გაზიარების ბმული, ჩვენ შეგვიძლია ეს დავაკოპიროთ და ისე გავუგზავნოთ მოსწავლეებს, ან შეგვიძლია კიდევ QR კოდითაც. Მე მგონი სახალისო ის არის რესურსი, რო თქვენს გამოიყენოთ საგაკვეთილო პროცესში. Მსგავსი აქტივობები. Მადლობა ყურადღებისთვის.